მოსახლეობასთან. სამთავრობო პროგრამის ღია შეხვედრები ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები აქტიურად მიმდინარეობს. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზვიად შალამბერიძე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთან ერთად იმერიონის სამიჩხის ქალაქ მუზეუმის ძელქვიანისა და გამარჯვების ოლქის მოსახლეობას შეხვდა და მათგან პრიორიტეტები მოსწონა. ადგილობრივებმა მთავარ საკითხად შიდა საუბნების შესანიშნავებისა და საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგება დაასახელეს. იმერეთის მასშტაბით უკვე 200 მეტ სოფელში ჩატარდა შეხვედრები, უკვე ნაწილი სოფლებისა დაავასრულეთ რაიონებში და ეხა გადმოვინაცვლოთ ქალაქში, კერძოდ ქუთაისში იმართება დღეს შეხვედრები. თვისობრივად, რა თქმა უნდა, სოფლისგან განსხვავებით ქალაქში სხვა ტიპის პრობლემებია, რაზეც რა თქმა უნდა მერთან და შესაბამის სამსახურებთან ერთად ხვდებით მოსახლეობას და ადგილზე ვაძლევთ იმ პრობლემების მოგვარების გზებს, რაც მათ სჭირდებათ. ქუთაისში აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს მოსახლეობასთან შეხვედრები. ჩვენ პარალელურად მოგეხსენებათ ბიუჯეტის დაგეგმარება მიდის მნიშვნელოვან პრობლემებს. ვითვალისწინებთ მომდენო წლის ბიუჯეტში, მაგრამ არსებული პრობლემებს არის საკითხები, რომლებსაც მალევე რამდენიმე დღეში წყდება. ჩვენ ვიმყოფებით იმერიონის ოლქში. შეხვედრა იყო მოსახლეობასთან. ჩვენ ამ შეხვედრებს პერიოდულად ვატარებთ ხოლმე, მით უმეტეს ეხლა წლის ბოლო არის და ფაქტიურად ვიწევს ანგარიში შაბარება, თუ რა სამუშაოები ხორციელდებოდა წლის მანძილზე. მინდა თამამად თქვა, რომ წლევანდელი წელი ჩემი ოლქისთვის გულისხმობ უქმერიუმის ოლქს, იყო უპრეცედენტო დიდი მოცულობით სამუშაოები ჩატარდა. დაახლოებით 12 მილიონ ლარამდე იქნა დახარჯული უქმერიუმის ოლქში.